ჟენევის მოლაპარაკებების 24 რაუნდი გაიმართება ჟენევაში. უკვე გაიმგზავრა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ვახტანგ ყოლბაიას. თქმით, მოლაპარაკებებზე ერთ-ერთი მთავარი საკითხი ცხინვალის რეგიონში ეგრეთ წოდებულ საზღვართან მიმდინარე მოვლენები იქნება. გარდა ამისა, ყოლბაია შეხვედრაზე დევნილთა მოლაპარაკებები 6-თვიანი პაუზის შემდეგ იმართება და მასში 10-კაციანი ქართული დელეგაცია მიიღებს მონაწილეობას. Ჩვენ გვერდს იმოვლენებს რაც ცხინვალის რეგიონში ხდება და ვერაულით გვერდს იმას რაც გაეროს ბოლო რეზოლუციაში არის ნათქვამი. ამიტომ ვფიქრობ რომ საკმაოდ საინტერესო იქნება შეხვედრა. იქნება თუ არა გარდატეხა თქვა პროცესში არ ვიცი, მაგრამ ყველა შემთხვევაში პუტინის განცხადების მერე შეიძლება რაღაც საინტერესო მომენტები გამოჩნდეს.